ჩემს ბავშვობაში აგრა სკოლას რომ ამთავრებდი, მაგ პერიოდში მოდიოდა ბიძინა და მაგ პერიოდში გაიჩნდა ბერაც. იმენა ბერას გავს, ბერას ვაიბები მოაქამბის. ლაპარაკით, დიქციით, ინგლისური აქცენტით, ქართულითაც, იმენა ძალიან გავს ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. და კონცერტებს ატარებდა ხოლმე ბერა მაშინ და ბერას სიმღერას უსმენო, ეგ ტიპი ხო გახსოვთ? და ბევრი იყო რა მაგ დროს ეგეთი კომანდა. და იმ კონცერტებზე დაარიგა მაიკები. ბევრნაირი მაიკები, მარტო ქართული ოცნება კი არ ეწერა, თავისი სიმღერის ტექსტებიც ეწერა და ერთი სიმღერა ჰქონდა შეყვარებული არ მყავსო ეწერა. ანუ სიმღერას რა ერქვა არ მახსოვს, მაგრამ მაიკებს ეგრე ეწერა რა, შეყვარებული არ მყავს. და ერთხელ ქუჩაში მოვაბიჯებ ჩემთვის გემრიელად და დავინახე ძალიან მახინჯი გოგო. ვიცი რომ ძალიან სულ რაღაცას ვიცი. მაგრამ ხო არსებობენ რა მახინჯები. და დაბალი მსუქანი, რაღაცა მახინჯია, ყველანაირად მახინჯი და ეცვა ეს მაიკა. რაც ისე გავხედე რა, ეთყობა ძალიან ალმაცერად და გამომეკიდა. რატო ვიყურებ ეგრეო, ვინ ხარო შენ საერთოდ რას ქვია, არადი რომ დავიფიქრე. ნეტა რატო აკავს. იქ გავიფიქრე. მენა ჩემპიონში შეძლო და ფიქრები წაიკითხა, ასე მგონია.